მინდიას ცოდნა მოპოვებული არ აქვს იმ გზით, რომლითაც ნამდვილი ცოდნა შეიძინება. ცოდნის დაკარგვაც ისე არ შეიძლება, როგორც ეს მინდიას მოსდის, როგორც ამას მინდიას შემთხვევაში აქვს ადგილი. მაგრამ ხომ ფაქტია, რომ მინდიას შეუძლია გაიგოს ის, რაც ხვებისთვის არ არის მისაწვდომი და მიაღწიოს იმას, რასაც ხვები ვერ ახერხებენ. მართალია, ვაჟასთან მინდიას მოქმედებას ინტელექტი არ განაგებს, მაგრამ სრულიად ნათელია, რომ გველის მჭამელში წარმოდგენილია ბუნების წვდომის და საჭირო მოქმედების განხორციელების გრძნობითი გზა. აქ ცხადად ჩანს ვაჟას აზრი, რომ ბუნებასთან სიახლოვე თავისებური გზით არის შესაძლებელი და ეს არის ინტუიციური გზა. ინტუიციით ბუნების წვდომის პრობლემა კაფიოდ დგას გველის მჭამელში. სწორედ ეს პრობლემა. ვაჟამ დაგვანახა, რომ გარდა გონებისა არის სხვა საშუალებაც და ხშირად უკეთესი საშუალებაც გარემოში გარკვევისა და ქვეყნის საკეთილდღეოდ მოქმედებისა, და ეს არის მოქმედება ინტუიციის კარნახით. ჩალხია კი განსჯის მინდიას მოქმედებას გონების თვალით, სწორედ გონების თვალით, მარტივი ლოგიკით, ანუ სხვა ლოგიკით, არა იმ ლოგიკით, რომელიც წარმართავს მინდიას მოქმედებას. ჩალხი ამბობს: „თქვათ, სიბრალული კარგია, ხექვა ბალახთი ცხოველთი. კაცის კვლა ყველასა სჭარბობს, თუნდ მტერი იყოს ყოველთი, მაშ აღარ ცუდა კაც კვლავდეთ.“ ასეთია ლოგიკა. მაგრამ, აღნიშნავს გრიგოლ გიგნაძე, მინდია მტერს კაც კლავს, აქ წინააღმდეგობა. ჩალხიას აზრით არის ეს წინააღმდეგობა და მისი შენიშვნა თითქოს სამართლიანია, მაგრამ სიბრალული არ ნიშნავს საკუთარ არსებობაზე ხელის აღებას. არ მოკლა ის, რასაც ზიანი არ მოაქვს. არ მოჭრა ხე, არ ნიშნავს, რომ თავი არ დაიცვა მტრისგან. რაც ან ვინც თავდამსხმელია და მომსპობი, თვითონ უნდა მოისპოს. ეს სამართლიანია და ამ გაგებით მინდიას პოზიცია თანმიმდევრულია და ჩალხი აღნიშნა ძალას კარგავს. ადამიანს ეს საჭიროება შეშა. ვაჟკაცნი ვერ გახდებიან ყმაწვილნი, უხორცოთ დაზრდილნი. მინდია კი ხეს არ ჭრის, ნადირს არ ხოცავს. ის ფიქრობს, რომ ადამიანი უნდა დასჯერდეს ხმელს წიწკრებს ცოტასა, ამითაც გაიტანს თავს. რა დაემართება ადამიანს მინდიას გზას რომ გაჰყვეს? ზოგი ფიქრობს, რომ ასეთი ადამიანი დაიღუპება. მინდია ფიქრობს, რომ არა. მისი აზრით ადამიანი უფრო ბედნიერიც იქნება, თუ კვლელობაზე აიღებს ხელს. გრიგოლ იგნაძის თქმით, ეს აზრი, ეს შეხედულება ცხოვრებისა და ადამიანის არსებობის შესახებ უფრო კეთილშობილურია, ვიდრე შეხედულება, რომელიც ადამიანის არსებობის საჭიროებით ამართლებს სისასტიკეს და კვლელობას. ამგვარად, ამბობს გრიგოლ გიგნაძე,
უნდა ვიფიქროთ, რომ ქველის მჭამელში ნაჩვენებია ადამიანთა განსხვავებული ბუნება, რომ აქ არ არის წინააღმდეგობა იმის გამო, რომ სისათუთის გვერდით მტრის მოსპობაა ამოცანად დასახული. საბოლოო ანგარიში, მკვლევრის მითითებით, ვაჟამ გვიჩვენა ის განსხვავება, რომელიც ინტუიციასა და ინტელექტს შორის არსებობს, როდესაც ეს უკანასკნელი, ანუ ინტელექტი, ვიწროა და შეზღუდული. ადამიანის ინტუიცია ზნეობრივი სახე აქვს. მისი წარმართავი პრინციპი არის ჰუმანურობა. იმ შემთხვევაში, როდესაც ჩვენი გონებაც ამ პრინციპით ხელმძღვანელობს, მაშინ გამორიცხულია ინტუიციასთან მისი დაპირისპირება.